გერმანიის ორ რეგიონში რეგიონალური არჩევნები ჩატარდა. წინასწარი შედეგებით გერმანიის მმართველი პარტია, გერმანიის ქრისტიან-დემოკრატიული კავშირი არჩევნებში მარცხდება. წინასწარი შედეგებით ბადენ-ვიურტემბერგში მწვანეთა პარტია იმარჯვებს, მანხმების 32% მოაგროვა, გერმანიის მმართველმა ქრისტიან-დემოკრატიულმა პარტიამ მათა 24% მიიღო. ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის გენერალური მდივნის პაულ ციმიაკის განცხადებით, ეს არ იყო კარგი არჩევნების საღამო ქრისტიან-დემოკრატიული კავშირისთვის წარსულში ამ რეგიონებში ქრისტიან-დემოკრატიული კავშირი დიდი მხარდაჭერით სარგებლობდა. ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის შემცირებული მხარდაჭერა გარკვეულწილად დაკავშირებულია ქვეყანაში ვაქცინაციის პროგრამის ნელ ტემპთან და სახელმწიფოს მიერ ნიღბების შესყიდვაზე კორუფციული გარიგების სკანდალთან, რომლის გამოც რამდენიმე პარლამენტარმა თანამდებობა დატოვა. მოკლედ, გერმანია ამ დიდი ცვლილებების მოლოდინშია და საარჩევნო ციებ-ცხელება ჯერ კიდევ წინ გვაქვს. ამ თემასაც მიმოიხილავს ბუკა პეტრიაშვილი, რომელიც საქმე ინდლის სტუდიაში იმყოფება. ბუკა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის ბექა, მე ძალიან მნიშვნელოვანი თემა ბოლოსთვის შემოვინახოთ. დავიწყოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასევე უაღრესად მნიშვნელოვანი სახელმწიფოს დიდი ბრიტანეთის ახალი საგარეო და თავდაცვის პოლიტიკის ესე ვთქვათ გადახედვის შედეგად ჩამოყალიბებული ძირითადი პრიორიტეტების შესახებ საუბრით, რომელიც გაახმიანა ბორის ჯონსონმა გუშინ გახადა საჯარო და წარადგინა ის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის და პარლამენტარების წინაშე. ძალიან საინტერესოა, რომ აქ არის პირველი და ყველაზე მთავარი არის ის, რომ დიდი ბრიტანეთი ასე ვთქვათ იღებს ევროკავშირიდან გამოსვლის შემდეგ, ბრექსიტის შემდეგ ის იღებს ძალიან ამბიციურ ნაბიჯებს და გეგმებს იმისთვის, რომ დიდი ბრიტანეთი გახდეს ისევ გლობალური მოთამაშე. Britain Global ეს ამბიცია აქვს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს და დიდ ბრიტანეთს ზოგადად. ერთ-ერთი ამისი გამოხატულება შეიძლება იყოს იმაშიც, რომ წლების წინ გაკეთებული განცხადება და ვალდებულება, რომ არსებულ ბირთვულ არსენალს დიდი ბრიტანეთი შეამცირებდა 90-იან წლებში, ეს უნდა შემცირებულიყო 220-დან 180-ზე 20-იანი წლების პერიოდში. ეს გადაწყვეტილებაც შეიცვალა. ეხლა პირიქით ტრაიდენტის პროგრამის მიხედვით დიდ ბრიტანეთს ლიზინგით აქვს აღებული, საინტერესო ლიზია სხვათა შორის ბირთვული კობინები და წყალქვეშა ნავები ამერიკის შეერთებული შტატებისგან და მოდერნიზაციასაც ახდენს თავისი ბირთვული არსენალის და ზრდასაც ნაცვლად შემცირებისა ეს გაიზრდება 260-მდე წლების განმავლობაში და ამაში 10 მილიარდი დოლარის დახარჯვას აპირებენ დამატებით ბრიტანელები. ამას ქვეყნის შიგნით კრიტიკა მოყვა, ქვეყნის გარეთაც ბირთვულ გავრცელებლობაზე ზედამხედველი ორგანოს ხელმძღვანელის მხრიდანაც გაკეთდა საკმაოდ შემაშფოთებელი განცხადება, კრიტიკა მოყვა, რომ ამ პოსტპანდემიურ პერიოდში ბირთვულ შეიარაღებაზე ფულის ხარჯვა არასწორია და გაუმართლებელია, მაგრამ დიდ ბრიტანეთს აქვს გეგმა და ამბიცია, რომ ესე დამოუკიდებლად ითამაშოს. შედარებისთვის რომ ავიღოთ 260-იც თავარ ბირთვულ მოთამაშეებთან არაფერია რეალურად რომ ვთქვათ, მაგრამ 4300 აქვს რუსეთს, 4000-მდე აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, 320 აქვს ჩინეთს და აი ამის შემდეგ უკვე იქნება დიდი ბრიტანეთი, მეოთხე იქნება, თუმცა მაინც ეს კონკრეტული განაცხადია იმაზე, ვინაიდან თავად ბრიტანეთის ხელმძღვანელობის განსაზღვრებით ის ამ ბირთვული შეიარაღების მოცულობის ზრდას ხსნის თავარი საფრთხეების წყაროების არსებობით. ამ საფრთხეებში და აქაც ძალიან აკურატული არის ამ რევიუში სახელწოდებები შექმნილი. საფრთხეთ მოხსენიებული არის რუსეთი, აქტიურ საფრთხეს, საფრთხის წყაროთ, მაგრამ
მაშინ როდესაც ყველა საუბრობს იმაზე რომ აი ჩინეთი არღვევს ადამიანის უფლებებს ჩინეთი აწარმოებს ინდუსტრიულ შპიონაჟს და ასე შემდეგ ისევე როგორც ევროკავშირმა შეცვალა სხვათა შორის სისტემური მოწინააღმდეგიდან სისტემურ კონკურენტზე ტერმინი ასევე შეცვალა დიდმა ბრიტანეთმაც მიდგომა და ეს არის ასევე სისტემური უფრო კონკურენტი ვიდრე მოწინააღმდეგე გაურბიან ამ საფრთხეთ და მოწინააღმდეგეთ იმიტომ რომ ბრიტანეთის ხელმძღვანელობაში ძალიან ღიად აცხადებენ რომ რეალობას უნდა გაუსწორონ თვალი ჩინეთი არსად არ წავა ჩინეთი აქ არის და ძველი ცივი ომის პერიოდის მენტალიტეტით ჩინეთთან დამოკიდებულება კონკრეტული შედეგის მომტანი არ იქნება. ცხადია ბრიტანეთი ხას უსვამს რომ ყველაზე მთავარი სტრატეგიული პარტნიორი არის და იქნება ამერიკის შეერთებული შტატები ნაკლები აქცენტი აქვს უკვე გაკეთებული ევროკავშირზე როგორც ასეთზე რა თქმა უნდა თუმცა აღნიშნავს რომ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს საფრანგეთთან და გერმანიასთან აქტიურ ჭიდრო თანამშრომლობას ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ევროპულ და გლობალურ საკითხებს. და ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი რომელიც ჩვენი მაყურებლისთვის შეიძლება იყოს საინტერესო და იქნება აუცილებლად საინტერესო, იმიტომ რომ შემდეგ თემასაც ემის პირდაპირ სერიოზული სტრატეგიული ცვლილება ხორციელდება მიმართულების მიხედვით მომავალ თვეში დიდი ბრიტანეთის პრემიერი ახორციელებს ვიზიტს ინდოეთში. ანუ ფოკუსი კეთდება ინდოეთის წყნარი ოკეანის რეგიონზე გამართლებულიც არის და ლოგიკურიც არის მოსახლეობის 40% ცხოვრობს სოფლიო მოსახლეობის ძალიან დიდი შესაძლებლობების და ძალიან სტრატეგიული მდებარეობის და მნიშვნელობის რეგიონია ეს და ყურადღება ძალიან სერიოზულად იზრდება ამ მიმართულებით და დიდი ბრიტანეთის ასევე როგორც პოლიტიკურად, როგორც ეკონომიკურად, ისე სამხედრო პოლიტიკურადაც აპირებს რომ ამ მიმართულებით გააძლიეროს დედოფალი ელიზაბეტი ანუ ბირთვული წყალქვეშა ნავების და სხვა თანხლები გემების ესე ვთქვათ თანხლები დედოფალი ელიზაბეტის ავიამზიდი სწორედ ამ მიმართულებით განახორციელებს ესე ვთქვათ სვლას და იქნება იმ რეგიონში თუმცა არ არის დაკონკრეტებული რამდენად იმ არეალში იქნება რომელსაც ჩინეთი სამხრეთ ჩინეთის ზღვაში რომელსაც პრეტენზიას აცხადებს რომ მისია მოკლედ რომ შევაჯამოთ დიდი ბრიტანეთის დამოკიდებულებაც ისევე როგორც ევროპის სხვა ქვეყნების ევროკავშირის და შემდეგ გადავალ ამერიკის შეერთებულ შტატებზე ჩინეთთან მიმართებაში მაინც არის ისეთი შედარებით ფრთხილი. ადამიანის უფლებების თემა მნიშვნელოვანია და სერიოზული ხაზგასმა კეთდება მათი მხრიდანაც, რა თქმა უნდა, რომ ჰონკონგში ტაივანთან მიმართებაში არსებული საფრთხეები, უიღურების უმცირესობის მიმართ განხორციელებული სასტიკი მოპყრობა ეს ყოველად მიუღებელია. ჩინური ეკონომიკა მაინც ჯერ კიდევ გაცილებით უფრო დახურულია ევროპის ქვეყნებისთვისაც და ამერიკის შეერთებული შტატებისთვისაც ასევე ვიდრე თავად ევროპული ეკონომიკები ჩინეთისთვის და ეს ბალანსი დარღვეულია თუმცა აი ამ ტერმინიდან ამ დამოკიდებულებიდან ასე ვთქვათ მაინც რომ ეს არის მოწინააღმდეგე მტერის საფრთხე ამ ტერმინისგან მაინც დიდი ბრიტანეთის ეს რევიუც თავს იკავებს ერთნიშნულოვნად დიდი ბრიტანეთის პრემიერის ბოლო წინადადებით ვიტყვი რა ჩვენთვის მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს საერთაშორისო განვითარებაზე ანუ დიდი ბრიტანეთი ასევე სერიოზულ პროექტებს ახორციელებდა გლობალურად საერთაშორისო განვითარებაზეც გადაწყვეტილება მიღებულია რომ
არათუ შეინარჩუნოს, არამედ გაიზარდოს საერთაშორისო განვითარების მიმართულებით დიდი ბრიტანეთის ბიუჯეტიდან თლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 0.7% იქნება მიმართული ამ ინდოეთი წყნარი ოკეანის რეგიონი მახსენე, იქ ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებიც, იქ აუთვისებელი ჯერ კიდევ ეკონომიკური პოტენციალი, ბუნებრივი რესურსების პოტენციალი, ამერიკის შეერთებულ შტატებს რა საგარეო ასე ვთქვათ ინტერესები აქვს და უკრაინის საკითხი ძალიან სერიოზული და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან კონკრეტულ ხაზგასმას აკეთებს და არა მხოლოდ ამ რეგიონთან მიმართებაში, არამედ ზოგადად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის განცხადებით 21 საუკუნის ყველაზე დიდი ტესტი დემოკრატიული თანამეგობრობის იქნება ჩინეთი. აი მოკლედ ამ ტერმინებში დიპლომატიაში მაქსიმალურად ცდილობენ რომ რაღაცა არ დაერქვას ამას მტრობა და ღმერთმა არ ქნას მართლა ამ ორ სამყაროს შორის მტრობა ომამდე მივიდეს რეალურად სამყაროს დასასრული იქნება, მაგრამ ძალიან კაფიოდ იკვეთება როგორც ინდოეთ-წყნარი ოკეანის რეგიონში, ისევე ძალიან კონკრეტულად იაპონიასთან, სამხრეთ კორეასთან, აი დასრულდა დღეს ტოკიოში ამერიკის სახელმწიფო მდივნის და თავდაცვის მდივნის ვიზიტი თავის პარტნიორებთან, ანუ იაპონიის თავდაცვის მინისტრთან და საგარეო საქმეთა მინისტრთან, ეს 2+2 ფორმატი ძალიან მნიშვნელოვანია. ვინაიდან ეხლა ისინი გაემართნენ სეულის მიმართულებით, სამხრეთ კორეასთანაც მათ ექნებათ ასევე 2+2 ფორმატით შეხვედრა, ვინაიდან ამერიკის შეერთებული შტატები საუბრება თავის მოკავშირეებს, რათა ჩამოაყალიბოს გარკვეული კოალიცია, ოღონდ არა სამხედრო გაგებით კოალიცია ჩინეთის შეკავების მიმართულებით. საინტერესოა რომ ხვალ უკვე მასმერე რაც გაიმართება შეხვედრა სამხრეთ კორეის პარტნიორებთან და აქ უნდა აღვნიშნო რომ დედას ბუშტი ჩრდილოეთ კორეის ლიდერი გამოჩნდა ისევ და თქვა რომ ჯერ მისი დაგამოჩნდა და თქვა რომ თუ გინდათ რომ 4 წელიწადი მშვიდად გეძინოთ რეგიონთან შეთამაშებას თავი დაანებეთო, ენტონი ბლინკენმა აღნიშნა თავის ბოლო გამოსვლაში გუშინ რომ ორჯერ ჰქონდათ ბოლო 2 თვის განმავლობაში კომუნიკაციის ცდილობა ჩრდილოეთ კორეასთან, მაგრამ იქიდან ტომ პასუხი არ არის და ძალიან სერიოზული საუბარი მიდის იმაზე რომ შესაძლოა მორიგი ესე ვთქვათ ტესტი, ბირთვული იარაღის ტესტი განახორციელოს ჩრდილოეთ კორეის ლიდერმა უახლოესი დღეების განმავლობაში, მოკლედ მეც კაცი ვარ და გაისროლოს და თავზე ქუდი მხურავს, ჩემთანაც დაიჭირეთ საქმეო. რა თქმა უნდა, მაგრამ ალიასკაზე ამ სეულის შეხვედრის შემდეგ გაიმართება პირველი ასეთი რანგის შეხვედრა ჩინეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერებს შორის. ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იქნება სახელმწიფო მდივანი და ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მდივანი ჯეიკ სალივანი, ხოლო ჩინეთის მხრიდან იქნება საგარეო საქმეთა მინისტრი და ასევე ერთ-ერთი კომუნისტური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. შესაბამისად, აი ამ მიმართულებით იქნება ძალიან სერიოზული ფოკუსი, თუმცა მე ძალიან მიხარია პირადად რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს არ ავიწყდებათ არც კონკრეტულად ბაიდენს და არც ენტონი ბლინკენს განსაკუთრებით უკრაინასთან ურთიერთობა ძალიან სერიოზულად მიდის საუბარი. ჩართული არის ამაში ჩვენი მეგობარი, საქართველოს დიდი მეგობარი კურტ ვოლკერი, რომელიც ცოტა ხნის წინ დაუანონსებლა და ოფიციალური ესე ვთქვათ ვიზიტის ფორმატების გარეშე იმყოფებოდა კიევში და ცდილობს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და უკრაინას შორის ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას. მიდის ძალიან სერიოზული მუშაობა. უკვე იყო საუბარი სახელმწიფო მდივანსა და უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრს შორის დაინიშნა ამერიკის შეერთებულ შტატებში ახალი უკრაინის ელჩი, ყოფილი ფინანსთა მინისტრი, რომელიც
აქტიურად იმუშავებს იმაზე, რომ პირველ რიგში განხორციელდეს ჯო ბაიდენის სატელეფონო საუბარი უკრაინის პრეზიდენტთან და მე დარწმუნებული ვარ ის, რასაც უკრაინის პრეზიდენტი ბოლო პერიოდში რუსეთის მიმართ, რუსი ოლიგარქების მიმართ, მედვედჩუკის, კოლომოისკის მიმართ ახორციელებს და მთელ ნაბიჯებს დგავს, ცხადია ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერის გარეშე ვერ მოხდებოდა სამწუხაროდ. გულწრფელად უნდა ვთქვა, რომ ახლო მიდამოებშიც არ არის ჩვენთან მაგ ურთიერთობის ხარისხი, სამწუხაროდ მან დიდი იმედი მაქვს, რომ სატელეფონო საუბარი ოდესმე შედგება, თუმცა თავდაცვის მინისტრების საუბარი შედგა და ბოლოს რო დავაგვირგვინოთ, გერმანიაზე გვაქვს 1 წუთი, რთულია რომ სისტემა არჩევნების ვერ წუთში წუთში ვერ ჩავეტევით ნამდვილად, მაგრამ ორ რეგიონში იყო გაიმართა მოკლედ ადგილობრივი ესე ვთქვათ არჩევნები მოულოდნელობა არ იყო სიმართლე რო გითხრათ ერთ რეგიონში იყო მწვანეთა პარტიის პრემიერი და იმან გაიმარჯვა მეორე რეგიონში გერმანიის მართველი პოლიტიკური ძალის ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის ასევე პრემიერმა გაიმარჯვა, მაგრამ ორივე რეგიონში მნიშვნელოვნად მოხდა კლება 4-5%-ით ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის მხარდამჭერების, ამას ბევრ ამას აბრალებენ და ძალიან ცხელი და სერიოზული ის იქნება სექტემბრისთვის სვლა გერმანიის პოლიტიკაში და ყველა ამბობს ახლა რომ მწვანეთა პარტია იქნება სერიოზული განაცხადი, ახალი განაცხადი და ცვლილება გერმანიის პოლიტიკაში. სექტემბრამდე კიდე ბევრჯერ შევეხებით გერმანიის ამბებს. მადლობა ბუკა პეტრიაშვილს ტრადიციულად საინტერესო ანალიზისთვის.